Ჩართვა გვაქვს ირაკლი ბათიაშვილს საღაო მშვიდობის ბატონო ირაკლი როგორი არის თქვენი პარტიის შეფასება სამართლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით ნუ რა თქმა უნდა თავისთავად მისასალმებელია რომ შეიქმნა ასეთი დეპარტამენტი რა თქმა უნდა ეხლა აღინიშნა კიდევაც რომ ეს დაგვიანებული იყო მაგრამ შობს გვიან ვიდრე არასდროს თუმცა ისმის აქ კითხვა რომ რა მაინც და მაინც ესეთ მძიმე კრიზისულ ვითარებაში უნდა შესულიყო ქვეყანა და ესეთ არასახარბიელო მდგომარეობაში უნდა აღმოჩენილიყო დღევანდელი ხელისუფლება თავისი წარუმატებელი საშინაო და საგარეო პოლიტიკის გამო რომ ეხლა ბოლოს და ბოლოს დაეწყო სამართლიანობის აღდგენის პროცესი მაგრამ ვიმეორებ რომ შობს გვიან ვიდრე არასდროს მე მინდა გითხრათ რომ ალბათ ყველას კარგად გახსოვთ რომ ხელ აქ საქმე ეხება სამართალწარმოების პროცესში აი ამ ჩადენილ დანაშაულებს რასაც ადგილი ქონდა მასიურად სწორედ სააკაშვილის პერიოდში და ალბათ გახსოვთ თქვენ მით უმეტეს კარგად ქალბატონო ინგა ასევე მახსოვს თქვენი თანადგომა იმ პერიოდში როდესაც ერთ-ერთი ადრეული მსხვერპლი მე ვიყავი აი ესეთი მოქმედებების მაშინ ხელისუფლების როდესაც წამიყენეს ინტელექტუალური დახმარების ბრალდება და გამიყალბეს აი ესე თავხედურად და ღიად ჩემი სატელეფონო საუბრები რაც უკვე მაშინდელმა პროკურატურამაც აღიარა და გადააბრალა ეს რუსთავიორს რო იცოდეთ თქვენ რუსთავიორმა გააყალბა ეს საუბრებიო და ეს უკვე სტრასბურგის სასამართლოს დადასტურებული აქვს თავის მიმოწერაში ხელისუფლებასთან ეხლა რა შეეხება ძალიან მნიშვნელოვან საკითხს რომელსაც აქ ესე იგი შეეხედა რაც აქ იყო საუბარი ქონების ჩამართვას და დაკავშირებით მინდა აღვნიშნო ერთი რამე რომ ჩვენ მართლაც და 9 წლის განმავლობაში საქმე ქონდა ნამდვილ ავაზაკებთან აი ახლა რამდენიმე დღის წინ მე ვიყავი დაბარებული პროკურატურაში მოწმის სახით ერთ ძალიან მნიშვნელოვან საქმესთან დაკავშირებით მივეცი ჩვენება როგორც მოწმემ და მინდა გითხრათ რომ ალბათ ჩვენთან თუ შეიძლება აი გეტყვით თქვენი კადრებიც გადიოდა ახლა ამასთან დაკავშირებით ჩვენი საზოგადოებისთვის მალე ალბათ ცნობილი გახდება ძალიან საინტერესო სიურპრიზი და ალბათ ახლო მომავალში გამოძიების შედეგებიც გახდება ცნობილი კერძოდ გამოძიებისა ომეგაში ომეგას საწარმოში და იბერიის ტერიტორიაზე იმ ვანდალური შეჭრისა რომელიც განხორციელდა 2000 ანუ პროკურატურა და პროკურატურა ეხლა იძიებს ომეგას საქმეს და ტელეკომპანია იბერიის და როგორც თქვენ ამბობთ დასასრულისკენაა ეს ეხლა ეს არის მნიშვნელოვანი იმით თქვენ კარგად გახსოვთ რომ ეს იყო ერთ-ერთი პირველი შეტევა რითაც საერთოდ სააკაშვილმა დაიწყო ეს რეკეტის და ეს ტერორის ტალღა შემდგომ ერთ-ერთი პირველი შეტევა და მინდა გითხრათ რომ აი მე საქმის კურსში ვარ აბსოლუტურად ყველა რომ უშუალო მოწმე ვიყავი მთელი იმ პროცესების რაზე წოლა მიდიოდა ომეგას ფლობელ ჩემ მეგობარ ზაზა ოქუაშვილზე მაშინ ხელისუფლების მხრიდან ვინ იყო ჩართული ამაში როგორ უნდა და ყველა მტკიცებულება და ფაქტი უკვე არსებობს როგორ უნდა გადანაწილებულიყო წილები რამდენი სააკაშვილზე რამდენი ოქროაშვილზე რამდენი ბეჟუაშვილზე რამდენი ვინ იყო ჩართული ამ პროცესებში თვით ქალბატონი გიული ალასანიას და სააკაშვილის ბაბუის ჩათვლით გივი ალასანიას ჩათვლით აი ეს იყო სამარცხვინო მაგალითი. ამ მიმართულებით იძიებს პროკურატურა უკვე დევს ეს ყველაფერი მათ მასალებში. არა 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 უკაცავ თქვენ ძალიან სერიოზულ ინფორმაციას ამბობთ ახლა. ძალიან სერიოზულ ინფორმაციას. ანუ თქვენ რასაც ამბობთ ეს არის გამოძიების მასალები ბატონო. არ მე მინდა გითხრათ რომ ჩემ ჩვენებებში უკვე რა თქმა უნდა გარკვეული ნაწილი იქნა ასახული ამის მე აქედა გამომდინარე ახლა მე პროკურატურა თავის მასალებს არ გამოცნობდა მაგრამ ამ მიმართულებით დაკითხეს ამ მიმართულებით წავა მიდის და უკვე წასულია გამოძიება იმიტომ რომ თავისთავად ცხადია რომ ამაზე ჩვენებები მიცემულია უკვე მე ვიცი ამაზე არის ჩვენებები მიცემული და არსებობს ყველა ფაქტი და მტკიცებულება ამის. ამაზე რაზეც ეხა თქვენ საუბრობდით? არსებობს ყველა აი ამ გვარები და კიდევ ეს მე რაც დავასახელე ცოტა. ჩვენებები არსებობს და პროკურატურა სამწეს ჩვენებები. კიდევ დამატებითი ჩვენებები იქნება და კიდევ დამატებითი მტკიცებულებებიც იქნება და ჩანაწერებიც იქნება. ეს არის და სააკაშვილი ახლა გამოდის უკრაინიდან და გველაპარაკება როგორ ებძოდა მაშინ ესე იგი კორუფციას. გასაგები. მე ეს მინდა გითხრათ რომ რა თქმა უნდა ეს თავისთავად არის ნამდვილად კარგი ფაქტი, თუმცა ვიმეორებ რომ კითხვა კვლავ ისმის რომ
რა მაინც და მაინც საქმე უნდა მისულიყო აქამდე, რომ ქვეყანა ესეთ ძიმე კრიზისულ კონდიციაში შესულიყო, რომ ხელისუფლებას ბოლოს და ბოლოს ეს ნაბიჯი გადაედგა და დაეწყო სამართლიანობის აღდგენა. დაიწყო სამართლიანობის აღდგენა. დღეს დიდ დროს არ ვუთმობ ჩვენ პოლიტიკოსებს, ამიტომ კონკრეტულად მიპასუხე. განაცხადის, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ჯერჯერობით არის განაცხადის დონეზე და შემდგომი დრო გვაჩვენებს ამას, არის თუ არა ეს მართლაც და სამართლიანობის აღდგენის რეალური პროცესი. ბატონო ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ინფორმაცია გააჟღერეთ ახლა ჩვენს ეთერში. მე ვემშვიდობები ირაკლი ბათიაშვილს, წარმატებას გისურვებთ. ეს იყო ირაკლი ბათიაშვილი, მაშასე როგორც ბათიაშვილმა ამ წუთებში ჩვენს ეთერში განაცხადა. პროკურატურას თითქმის უკვე დასრულებული აქვს ომეგასთან და ტელეკომპანია იბერიასთან დაკავშირებით გამოძიება და როგორც ბათიაშვილი ამბობს, ძალიან მალე ეს საქმე საზოგადოებისთვის გახდება ცნობილი. პირადად ჩემთვის ეს ინფორმაცია იყო სრულიად ახალი, მე პირველად შევიტყე ამის შესახებ, მაშასე დაველოდოთ, როგორც ჩანს პროკურატურის კიდევ ერთი ხმაურიანი საქმე, რომელსაც ის დადებს, სწორედ ტელეკომპანია იბერია და ომეგა იქნება. ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი, ვნახოთ.